ბატონი იაგო ხვიჩია გახლა ჩვენი სტუმარი და დამეწმუნეთ სპეციალური ესე ვთქვათ ნაფიქრალიც მქონდა და ნაოცნებარიც რომ ესე იგი კაცი და გირჩი იყო სატელევიზიო გადაცემებში ერთი ორჯერ სამჯერ მეც მომიწვია და შევიდა პარლამენტში მაგრამ მაინც სატელევიზიო სივრცე დაიპყრო და მე აი გულწრფელად გეუბნებით იაგო უფრო ჟურნალისტური ცნობის მოყარეობით ახართ, იცით, გადაცემული ვიდრე საპარლამენტო მიეთმოეთ და სწორედ ამიტომაც მოგიწვიეთ. მე პრინციპში ყველაზე მარტივად მინდა ახსნა ის, რაც არის ცნობის მოყარეობა ჟურნალისტური. ყველაფერი უნდა იცოდე და ყველაფერი უნდა გაინტერესებდეს. ეს რაც იმ გრეჩიხას იმაში ვანაში მოხდა, აი მისაღები იყო. მე მგონი სიბინძურე იყო. არ ვიცი ახლა როგორც ჟურნალისტ პოლიტიკოს გეკითხები და ძალიანაც კარგია რომ უფრო ჟურნალისტობისაკენ აი ხრები და მე თითქმის ყველას უსმენ შენ სტუმრებსა და საინტერესოდ მიყავს გადაცემა. ჩვენს კანტორას ეხებიან იცი. სიანდა ახლა დარწმუნებული ვარ შეხო სატელეფონო კავშირი გექნებოდა იმ შენ სტუმრებს. იმასაც იწერე. თავგონარი ხაჯობაა იცი. მე ახლა სპეციალურად მოყევი რიშელია თემაის საფრანგეთი იმად აქცია სახელმწიფო და მეცნიერებათა აკადემია შეუქმნა ფრანგერსა. ამათ რა გააკეთეს? აი ეს ლილვაშვილი საერთოდ ვინ არის? რა ფრუქტი არის? როგორ შეიძლება? იაგო არ შეიძლება იცი აი პოსტფაქტომი ერთი ხუთკაციანი ჯგუფი. იმათი მოსმენ აი არ ცხენიათო ამალზე ბრძანებებს გასცემენ და მოუსმინეთ იმან და მოუსმინეთ ამან. დარწმუნებული ვარ იმ თქვენს ინტერნეტ გვერდზეც შემზრალები იქნებიან. ამორალობაა იცი? იაგო ამორალობაა ეს ყველაფერი და მე ხა აი ქალბატონ ეკასარიას მივმართე მოდი გავაპროტესტოთ მეთქი. მე თქვენ გამახსენდი და მე მართა ხა გულწრფელად გევინებთ. კი ხართ ახლა როგორ არის ის და ჯანსაღი და რაღაცა უცნაური აბრევიატურები გაქვთ ორივე გირჩს. ჯანსაღი ისინები ისინი არიან. ისე თქვენაა დაჩევებულები ხართ რაღაცა. აა ჩემშობლები გირჩი. ყოველ შემთხვევაში იაგო მე ერთ გუნდად გთვლიდით ყოველთვის და ერთხელაც გთვლიდა მე არ დამავისტება. არ გამოვა ჩვენ ერთად გუნდობას ამხარო. არ გამოვიდა თორე. განაჩვენ არ გვინდოდა. ერთი წამით რა ადამიანს ფეხსერებაში რჩება ის რაც დიდებული იყო. გრანდიოზული და საინტერესო მსვლელობა ჰქონდათ იპოდრომზე. 10-ი თუ 20-ი მეტის დაშორებით რომ წესარტყავდით იპოდრომზე. ეს თუ პოი პოლიციელები რომ დაგეტაკნე და გოგოები გიცემეს მაშინ მახსოვს მე დაკვატიჟე მაშინ ეთეში მე ვიყავი აღსმოტებული და იაგო არ არის ეს შესარჩენი იცი? აქედან ჩანს რომ ყველას უსმენ, შენს გისმენ და არ არის ეს იცი? სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე ეს არ უნდა ხდებოდეს და სახელმწიფო მოხელე ეგეთი სიბინძურეებით არ უნდა ყავდებოდეს. მიუღებელია, გაუგებარია, არა ვარ იცი, არ ვაზვიადებ. პრაგმატულად ახლა მიშას დროსაც ვანიჩკა გვისმენ და ყველას. კი ვიცი, მაგრამ ვანიჩკა ეგ დაკარგული არის, ემალება ქართულ საზოგადოებას. ესე მოვა იმ ლილვაშვილსა და ეგ სხვა ვინც არიან გენერლები თუ ადმირალები. ის კანარისის დონეზე მაინც იყოს ეგ ვინმეა. არც ერთი არ უკნია ღმერთს. შენი აზრით და შენი შეფასება სერიოზული პრობლემაა, იცი? აი ფუნდამენტალური უფლებები ირღვევა. წარმოიდგინე ახლა, ნო მედია სუბიექტები სადღაც 3000-მდე კაცი ტრიალებს და საქართველოს 3000 კაცზე მოსმენა და მიყურადები. ეს სერიოზული ინდუსტრიაა და არ უნდა დაუშვათ პარლამენტარი ხარ. მე შეიძლება ნაკავი ვერ მოვიწევდი იმ არარაობასა და ჭიტლახსას ამოკრავდი. ისმენ და მადლობა რომ გესტუმრე. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. იმისთვის, რასაც თქვენ ამბობთ, ეგეთი რამე გააკეთო, რომ მოსმენებზე სერიოზულად იაქტიურო, სერიოზული რაღაცა ქნა, ჩემი აზრით 1%-ზე მეტი მჭირდება ხარდაჭერა. და შესაბამისად, ახლა ჩემგან მაგის მოთხოვნა რომ აი იცი რა არ მოусმინოთ, როდესაც აი სტუმარი ყავდა ამას წინათ ბატონ ვენედი ბენიძე. მე ძალიან კაი საუბარი ქონდა, ძალიან კაი. და ბატონო ვენედი მითხრა რომ აი ფაქტობრივად და როგორც აი ჩადება ხდებოდა სულო რაც თავი მოსოს. ზუსტად ასევე არის მოსმენა, რომელიც სულ ხდებოდა. და შენ უცბად დღეს შედიხარ და მოდი ეს შეწყვეტეთო. იაგო, იაგო, პოდიში რა, მე არ მიცი, შენ ეთყობა არ მისმინე. მე გავიხსენე ეს ერთი პოლკოვნიკი იყო მერე უშროებისა. იმას დაავალეს მიშა და ჟვანია და ვიღაცები გოგრიც აბანოსა, ბიჭო, პოლიტიკოზე მოსმენას ხო ამ არა ჟურნალისტებზე გადასვა უკვე იდიოტობაა. არ არის პოლიტიკოსები ერთმანეთს უსმენენ და ვისი ცოლი ვისთან არის სწავლობენ მაგრამ ჟურნალისტებთან არ არის ეს საკუმაროც
არის ეს ჟურნალისტების ხო პოლიტიკოსები გახდნენ არა იაგო სხვათაშორის არ არის ესე ვისა ჭკო ა პოლიტიკაში არ შევა ვინ არის ეგეთი ავიცი ვინ არის მაგალ ვინ არის რო აი პარლამენტში ჟურნალისტიკიდან მოსული ვინა არა პარლამენტში შეშვაში ანუ ყავს პოლიტიკური ტელე გვაქვს პოლიტიკური ტელევიზიები ხო ფაქტია პარტიული აი მე იაგო მომისმინე წა თუ გინდათ ოპოზიციის არაღიაროთ მაგრამ ხელისუფლებისკენ ხო არის ეცავს რა თუ შე ძალიან გაინტერესებს ტრამპის მომხრე ტელევიზიები იცი შენ ბაიდენის მომხრეები იცი მაგრამ ეს დაშვებულია მსოფლიოში აი ეს პოლიტიკური თუ არის ეს სხვა საკითხია მაგრამ აი ჩემი კოლეგა რო იყო ზალუდმაშვილი ცოტა ხნის წინ ახალო ნაცხოვრობდა ჩემ წინ იჯდა ახლა აღარ არის ჟურნალისტიკაში ხო მედიაში ახლა მე რა ვთქვა ანუ ეს ჩვეულებრივად ეს ადამიანი სხვა მიმართულებით მიმაქანებ რა ხო და წარმოგიდგენ ჟურნალისტები ხო იმკითხე ჟურნალისტებს დაერევნენ და გეუბნები რომ ჟურნალისტები იქნნენ პოლიტიკოსებად და ერთმანეთს უსმენენ პოლიტიკაში სამწუხაროდ არსად არ უნდა უსმენდეთ ეგ არის თემა ძალა ისო ჟურნალისტებს ხო არ უსმენდნენ აუ სხვა მიმართულებით წახვედი კიდე ერთხელ გეუბნები პოლიტიკურ თემებზე მოსაუბრე ადამიანი არაა პოლიტიკოსი არ არის დამიჯერე რა ხო მე მაგალითად ნამდვილად აღვწი ჩემთან პოლიტიკოსად პირიქით საოცრად უნდა და თქვენ შეიძლება არ ხართ და გამონაკლისი ხართ თავსაზრისით არა იაგო ისნი მეთქი ვინც პოლიტიკაზე საუბრობს ის არა ვალდებული იყოს პოლიტიკოსად და არ წავა ჭკვიანი კაცი არ წავა პოლიტიკაში ვინც პოლიტიკას ჩხრეკავს ჩხრეკავები სხვა არიან და პოლიტიკოსები სხვა არიან მე თვითონ ფაქტს გეუბნები ამ სეგმენტში ანუ მედია სივრცეში რომ აი ეს რა გაშუჩოკებს აყენებენ ამორალობაზე უარესი არის სამშობლოს ღალატის თოფას კანონგარეშე საქციელი ეს არის ანტიკონსტიტუციური ქმედება ის რო დაგვიწერეს ევროპარლამენტარებმა რომ მედიას მიეცი თავისუფალი მუშაობის საშუალება ამ თავისუფლებას გვისყუდავს ვიღაცა არ მინდა ბინძური სიტყვა ვიხსენო არ უნდა შევეგუოთ ამას და უნდა გამოვიდეთ და დავგმოთ მე ხო სიმართლე გითხრა, აგერ მივმართე ამ პოსტფაქტომის ბიჭებს და გოგოებს, მოდით ერთად დავიზრათ სუსის შენობისკენ. შენც უნდა შემოგვიერთდე, შენც მედია სუბიექტის ისაგან ხიბლი გაგ. უნდა დავიცვათ ესენი. ესაა სწორი გზა, ჩემი აზრით. Ну, сусыскан ჩემი წასვლა თუ უშველი სუსასუსთან, დიდი სამოდ გავისერე, მაგრამ არ უშველი სამოდ. ეს პარლამენტარი ხარ, იცი რა არის მედიასთან ერთად და 5-6 პარლამენტარიც რო გამოვიდეს. ეს უკვე პოლიტიკური საიტია. 5-6-ის გამოდა 40-ც, ახლა მასე ოპოზიცია მაგრამ რა შეიძლება. დავიცვალოთ 40 კაცი, მოდი დავიცრათ ხალხო. აი გინდათ პარასკევს საღამოს, გინდათ შაბათს საღამოს, დავიცრათ სუსისკე. რა უნდა? და მე სუსი შეიძლება ჩვენ რო დავიძრობდი და ჩავივლით იქ. ვიღაცაზე მაინც იმოქმედებს. კარგი, ახლა იმის რა ქვია ეს დირექტორი, ვერ ვიხსენებთ ფანტომას. ლილოაშვილი. ლილოაშვილის სურათი გევიტანო და კვერცხები ვესროლოთ იქვე. რა მოკლედ. რატომ დაგავაკეთე? კაი, შენ უ გააკეთე, მე გავაკეთე. იმიტომ რომ შერცხეს უნდა მაგას, მაგის შვილებს უნდა შერცხეს, ცოლს, მეზობლებს, სხვა შორის იდეა მაქვს, თუ დაგეზარებათ ამ სუსის შენობის კეცავს და მოდით ლილოაშვილის სახლი გავიკოთ სად არის და იქ მოვაწყოთ აი საკრავებით დისკომფორტი შევგნათ მათ მე. მე არ მომწონს ადამიანის სახლთან მისვლა და იქ რაღაცების კეთება. ე ბიჭო, ახლა იპოდრომზე წრეებს ვარ ტყავდი ის ის სხვა რაღაცა იყო იქ ქუჩაში გასვლას მიგძალავდნენ და ვაპროტესტებდი კაცო. აქ საფში მიუვარდე უნდა ვიღაცას და რა. კრეატიული ისერი გაკეთებული გიც. მაშინ ერთად რო იყავით ძალიან ბევრი კარგი იდეები ქონდათ. არანაკლების დრო არის დღეს. თქვენ მაშინ გამოაფრესდეთ ის გახარიას უაზრო მთავრობა. შეაშინეთ, სწორიც იყავით. პოლიციურ სახელმწიფო აქციას ქვეყან არ გახსოვს და რა თან 20 მეტი დაშორებით დადიოსო დაგთვალეთ მაშინ 67 კაცი იყავით და გერივნენ არ გახსოვს ის სუკანა პოლიციელები როგორ დაგეტანდნენ არ უნდა შეეგერჩინა და სწორიც გააკეთეთ ეხლა სწორი იქნება იმ სუსი უნდა ავატალახოთ რა უნდა მივადგეთ უნდა უყიროთ და უნდა უშტინოთ ეთო გიხა კვერცხების რო წავიგო და ლილოაშვილი ცხვირპირი რო გავალამაზოთ ფიფერა და არ იქნება ორი ანგან ჯობია როგორი ქვეყანა გვინდა და როგორი ეგეთი უწყება ეგეთი და როგორი უნდა იყოს ეგ ყველა ვიცით შევჯერდეთ ყველა რომ იმაში რა ქვია სპარლანში არ უნდა გადაიყონ და იმაში კაბინეტებში არ უნდა გვიძრებოდეთ ეხო ყველა ვიცით მაგრამ მაინც ხო ხდება ბიჭო იაგო ანუ ხო რაღაცა სხვაგან არის პრობლემა საზოგადოება გმობს ზალადობას გმობს აი რა ვიცი ადამიანების ზალადობა მაინც ხდება ადამიანების სექსების გადაღებასაც გმობთ ხო და ხო გმობთ არ უნდა დაუშვათ უნდა ვიბრძოლოთ ყოველ დღე სანამ სასამართლო არ იქნება ბატონო დავით ეგ რომ უნდა მივახციოთ იქამდე როცა სასამართლო გვექნება დავიჭერთ ანუ იმას ვინც დააკნა დავიჭერთ მაშინ მორჩება ეგ მათქვევინ ერთ წას სენსაციურ ფაქტს გეტყვი
აი სუსი და გამოშორა ინფორმაცია, რომ სამუშადო პროცესს მოსამართლებს ისერი ხალ საყვალები. და სულ ყველაზე აქვს სურათები გადაღებული. ზოგი ტყეებში დადის, კოჟრის ტყეებში, ზოგი სადა იღებენ. აი იღებენ თვითონ ეს მოსამართლების გადასწრება კი არა, ყურები ტყავ დაჭერილი მოსამართლეები. ზოგი სტუდენტ გოგოებთან დაძრება, ზოგი ის და ზოგი საზისხრობებია, იაგო, საზისხრობებია ყველა სექტორში. იღებენ. აი ეს რაღაც ახირებაა, კეთობა. ბიზნეს რო ყველაზე კომპრომატი მოიციოს და რატო და შევარჩიო? ეგემა შენს გადაგიყოთ, რა ვიცი მე. ახლა შეიძლება ვინმე მოიწონ. ყველანი უკვე ვიქნებით, ბატონო, დავით აწი აზრი არა აქვს ნერვიულობას. ირიქით. ეს დეტონატორი აღმოჩნდა, იცი? აი ამ პოსტფაქტუმის ბიჭებს ოთკაც რო უგებენ და რა. არა, ჩემი აზრით პრობლემა გაცილებით უფრო დიდია, ვიდრე ეს შეგეძლო ჩანს. არა, აქედან უნდა დავიწყოთ. აი ძალადობას. ეს ძალადობაა, ხო? ძალადობა უნდა დავკუმოთ. დასაგმობია. თავარი ესაა. მე რე პოლიტიკური გადაწყვეტილებები თქვენ მიიღეთ პარლამენტში, გამოაცხადეთ კანონები. იაგო, სხვა კუთხით შეხედე, შე რაღაცა კონსერვატიული კუთხით იწყებ ხოლმე, როგორ არის ისა კორენიში ოკუზმაუ თუ რაღაც. არ გინდა ეს სასამართლო რეფორმამდე ესაა. ეცი აი, უნდა ეშინოდეთ ამის გაკეთება. იაგო, მე მგონი სწორია. ჟურნალისტიკა სტანახა. არ ვიცი, ანუ მე ვფიქრობ, რომ ეგ ჩვენი ისა რა ქვია, მეთოდი გასეირნება სუსის წინ, უბრალოდ არ უშველის, თორე ანუ თქვენი ციტო იქ იყო ხალხი. 40 პარლამენტარი თუ დავიძე შეიძლება დავიძე. არა, იქ იყო, ანუ აყოფილა სუსის წინ აქციები ზოგადად. აა მე მგონია, რომ სხვა რამეა გასაკეთებელი ამ ქვეყანაში და მე სუსის მოგრომა მოგვარდება. ამ ფაქტზე რომ მედიას უსმენენ და ყურები თქვას გამოჭერილი ეს კრეტინები, არ უნდა დავკმოთ. დავგმოთ, აი გმობ, თქვენს ეთერში გმობ, მაგრამ ეს ხარშველის, მე მინდა ისეთი გზა რომელიც ამეს შეცვლის, თორე დაგმობას, შეშფოთებას, აღშფოთებას წირაუდგას. მოდი ბაში, ჟუჩოკების ძველი მეს წამოვიღებ, რა ქვია, პეტრიჩებს და იქ დავტეხო და დავალეცოთ და უთხრათ რომ გააკეთეთ ეს რაღაცა ფორმა გამოვნახოთ. კრეატიულობით გამოჩეოდით თქვენ. მოვიფიქროთ რაღაც რომ თვითონ გაანადგუროთ ეს ინვენტარი. ჩემი აზრით ერთპარტიული მთავრობა უნდა შევცვალოთ. და მე უნდა ვიფიქროთ ამ თავრობის წემსების რეფორმირებაზე. იმიტომ რომ ეს ორგანიზაცია ზოგადად სულ მის შინაარში საბჭოთა კავშირიდან მოყოლებული დევს ის რომ მან უყარავლოს რომ არაფერი არ შეექმნას საფრთხე პარტიულ ხელმძღვანელობას. ამაზე იდგა ეს საბჭოთა კავშირში, ამაზე დგას ეს დღეს. ჩვენ ახლა გვინდა რომ პროტესტი მოუწყოთ იმ ხალხს, რომელსაც ესეთი ამოცანა აქვს, ესეთი დავალება აქვს, რომ თავისი პარტიული ხელმძღვანელობა დაიცვას თავისი მოწინააღმდეგეებისგან. იქნება ეს გარეგანი, შინაგანი პოლიტიკოსი, არაპოლიტიკოსი, გადასაღებია, გადაიღე, გასალახია, გალახე, შეასაშინებელი და შეაშინე. ასე მოძრაობს. არ ვიცი, აგო, ასე აქვს ისტორია. და ჩვენ ახლა გვინდა აქ აქცი მივიდეთ, აქცია მოვაწყოთ, ვიყიროთ და ისინი შეიცვლებიან და მაგის ამჯერად ხო სვამას ვამბობ. რა ვიცი, აგო, ახლა ყოველ შემთხვევაში ყველა თავრობა, ვინც მოსაშორებელი არის, გაკოტრებულები არის. გაკოტრების ერთ-ერთი ფუნდამენტალური ის არის ფაქტი, რომ ყველას უსმენენ. ეს რატო არ უნდა დავაფიქსიროთ, რომ ნუ ვისმენ? არ ჩემი სტუმრების 70%-ამდე ტუალეტებში შედის. დავაყენო იქ, გადავა. ეს ახნა ვიღადაო. არ არის სწორი, მიუღებელი უნდა იყოს, მიუღებელი. მოდი რა, შევასრულოთ. ჩემი აზრით საზოგადოება უნდა შეიცვალოს ისე, რომ თუ ვიღაცას გამოაქვეყნებენ ეგეთ კადრებს, რომელიც მისი ნებართვის გარეშე და ასე შემდეგ და კომპრომიტირების მიზნით არის გადაღებული, და ზოგადად ამ პოლიტიკოს თან ვინც იგი და ის იყოს, ეს ჟურნალისტი იქნება, ვინც იქნება, ასეთი კადრების შედეგად რო საზოგადოებაში როგორ გითხრათ, რეპუტაცია კი არ გაუნადგურდება, არამედ რეპუტაცია გაუნადგურდება მის მოწინააღმდეგეს. მხოლოდ მაშინ მორჩება ეს ამბავი. მანამდე სულ გადაუღებს ეს ხალხი ერთმანეთს და სულ დააშანტაჟებენ ერთმანეთს. შეში მაინც უნდა კონდეთ, რომ თუ გაიგეს მედიამ ედას გვიტირებენ. ხო და მაშინ უნდა იყოს სასამართლო. მაშინ უნდა იყოს სასამართლო, იმიტომ რომ ახლა ყველა თანამშრომელმა სისტემის ისის რომ არ პასუხს არ არის. კომპრომიტირებულები არიან მეთქე ახლა. ხო და აი ვიცი ყველა. ამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ რაღაცნაირად მოახერხოთ ის, რომ საბოლოო ჯამში პოლიტიკური სიტუაცია შევცვალოთ ქვეყანაში. და მერე, როდესაც პოლიტიკური სიტუაცია შეიცვლება, ეს არ გადავიბაროთ. რამდენი წლის ახარია? 40 წლის გახლავართ. ასე მგონია 79 წლის კაცი. კარგი რა, იაგო, ძალიან დამჯდარი და ისეთი. აი, ციფსის კლიანტ გათვლებში ხარ. ემოცია. ამას არ ვიყო. ემოცია როგორ არა, მაგრამ რა დიდო და იპოდრომზე, მაშინ იმ გოგოებს რატო იცავდი? მე მახსოვს პოლიციელები ჭკლიტავდნენ და შენ იცავდი იმ გოგოებს. რა გინდოდა? ხარა, რაშუაში, ანუ შუაშია. ერთი შემთხვევა, მეორე არის, მე რო დავიბადე, ბატონ დავით, თქვენი თავობის ხალხი და უფროსები ერთმანეთს უსმენდნენ. მოგეხსენებათ. მე ასეთ ქვეყანაში დავიბადე, სადაც ვიცუ ვიც რო დავიბადე, მის მე ვიც
ვიცი რომ ყველას უსმენენ. მე გადავწყვიტე რომ ფეხებზე მეკიდოს ეს ამბავი. ანუ ზოგადად რაც არის ეგ არის ახლა ამას დაბადებიდან ამას გეუბნებიან რომ ეს ასეა. მაგრამ ეს რომ გაგიკვირდეს და დღეს აღშფოთდე ამაზე რაც დაბადებიდან იცი. მე ვერ ვშფოთდები მას. მე მომწონს გამოსული ადამიანები. შიგნით სარედაქციო იმეებში რა ვქვი აპარტამენტებში ჩუჩოკების დაყენება კრიმინალია მე. კრიმინალი ხო ძალადობა, ძალადობა დასაგმობია, ძალადობის დაგმობა კანონდებოდა. მე დაგმობა არ მყოფნის, მგონია რომ მეტია გასაკეთებელი, თორე დაგმობა ძალადობა. მეტი გავაკეთოთ მეთქი ახლა შენს გთხოვ აგერ და აგერ იმასაც პოსტფაქტუსაც თხოვე, მოდი შევიკრიბოთ ან შაბათს, ან კვირას, გავილაშქროთ სუსის წინააღმდეგ, ერთ-ერთს მაინც შუბლიზარყვი თუ ესე ვთქვა და შეეკუმშა რა, კარგი იქნება. ზღაჩე ძალიან საინტერესო დოკუმენტალი გავნახე სერბეთში. ესე იგი პარტიზანების რაღაცა ის იყო აქცია და დასაჯეს გერმანელებმა და 100 აღარ მახსოვს 120 კაცი დახვრე და გადაწყვიტა და ნაწილ-ნაწილ გამოყავდათ. და ვიღაც გერმანელმა ჯარისკაცმა გვარი აღარ მახსოვს. მე ჯარისკაცი ვარო და არა ჯალათიო. მაშინაო დადგები იმათანო და დადგა და დახვრიტეს გერმანელებმა და გერმანელივე ჯარისკაცი ისევ აღმოაჩინა. იმ ერთმა კაცმა შეცვალა. თელი იმის სერბეთის ყველა ბავშმა იცის რომ ვიღაცა გერმანელი გამოეხმაურა სასტიკად დახვრეტილ ადამიანებს და ისე იმანას დაახვრეტინა თავისთავად. მაგალითებია ყველაფერი. სუში ეგება ვიღაცა შერცხვეს და დატოვოს იქაურობ. გამარჯვება გვექნება. სუსიდან რომ ვიღაცამ დატოვოს შერცხვა, ესე იგი სინდისიანი კაცი ყოფილა ვიღაცა, ისიც რო წავა, ამით როგორ შეიძლება გეშველოს? იმე იაგო, იხსნი მეთქე, არ ვიცი შენ არ გახსოვს ეს ამბავი, ეთყობა მიშა სააღაშვილი ჟვანია ის, აგვარია ის ბიჭები ვინც იყვნენ ეს მოკავშირისა, გოგიდის საბანოში სავიდნენ. და იმას შესთავაზ და გადაიღეთო ბაგია და უარი თქვენს იმეებმა ოფიცრებმა. ეგ რა კაცობა არის? შევარნაძეს უთხრეს, უარი, არ გადავიღებთ. მე დარწმუნებული ვარ რომ მაგის შემსრულებელი ყოველთვის მოიძებნება სამწუხაროდ. არიყო კაცო, ის სხვა დრო იყო ეს, ეხლა ამას გიყვები მე მგონი 95 წელი იყო. არ არის ესე იაგო. ნუ იქნება შეიძლება ეშინოდოთ რა. ვარსას გეტყვი თუ გინდა იმ კაცისა ეთერი შემდეგ გეტყვი ვინც უარი უთხრა ეს არ არისო ოფიცრის საქმე და უარი უთხრა გამწარდა შევარნაძე. რიგიც დავალებენ. თუ ეგეთი წეს რიგი გაქვს? მithuares იმაში ყოველ შემთხვევაში იმან ოფიცერმა ღირსეული პასუხი გას. ეს კაცური საქმე არ არის. ვიღაცა კაცური საქმე არ არის ნამდვილად. მახარებს რომ ამას შევჭერეთ. მე რა ვიცი, ფიქრობ რომ აი რაღაცა დავაფიქსიროთ. მეტი 200 კაცი მაინც აი მედია სუბიექტები მივიდე და მე ძალიან გამიხარდება. შენ ფაქტიურად მედია სუბიექტი ხარ და ამ პარლამენტში არა, როგორც მედიას ეხება ეს ამბავი, ისე ეხება პოლიტიკოსებს. ამიტომ მე მგონია რომ და საზოგადოების ბევრ ადამიანს ეხება, უბრალოდ სხვანაირად უნდა გავაგებიოთ ეს ჩემი აზრით ადამიანს. მოიფიქრე, მოიფიქრე და თუ კი დაუშვა და ავიყოლიეთ სხვა მედია საშუალებები, იმეც ვიტყვი. აი მაგალითად რომ მოვლენ ნაცები თქვენთან, რომლებიც რავი ახლა პოლიტიკურ მოღვაწეობას აგრძელებენ, სუსიც მაგათი მოგონილია. ხო იცით? დევიც. ტექნიკით მაგათი შეერაგებულია. ისაცო ყველაფერი. მათი აყვანილია ხალხი იქა და ვიღაცა ერთი ნაცი გამოვიდეს და მოყვეს. სუსი რას ნიშნავს? როგორ ფუნქციონირებდა, მათ როგორ ააწყვეს? დღეს რა ინფრასტრუქტურა არის? თვითონ ხარია პოლიტიკაში. შე, რატო არ იწევა? მე ჩემ გადაცემას ხვაზია, თორე რითაც შემიძლია ვკითხულობ. აგერ ჩემ. მაგრამ ზოგადად ხო ეს არის მართლა თუ გინდა გავიგოთ, ანუ მართლა თუ სუსს ვერჩით. მისი ანატომია ხო უნდა გავიგოთ? ანუ ოპოზიციაში არის ხალხი, რაც აკეთებს. საინტერესო დეტალს გეტყვი. კუდი ერქვა მაშინ. ე ბატონო. ხო? აი ეს არის რა ქირხლაძეა თუ მე გვარი აღარ მახსოვს. აი მაშინდელი კუდიდან ჩემთან მოვიდა. ამის ყველა გამოვიღე კონიაკი დავდები, მოდი მე თქვი ვისაუბროთ მე. აქტორებული წავიდა. იმის შემდეგ აი ყოველ შემთხვევაში ის თქმა მინდა, იცი? აი არ არის რა სწორი. სუსი არ უნაცდებოდეს ამას. მათ აი მედიას თავი თუნდაც ყველა პოლიტიკოსი თუნდაც იმაში დუშევოში გადაიღონ და პლაზზე გადაიღონ, მაგრამ მედიასთან არ უნდა ტოპავდნენ ეს. არა, ეს სანამ მაგას გამიჯნავთ და იტყვით რომ პოლიტიკოსებზე შეიძლება მოხდეს და მედიაზე არა, მანამდე პირველი მედია უნდა გადაიღონ ჩემი აზრით. გიაგო, შავრაზველი ხარ ნუ გადავა. ანუ როგორ შეიძლება ვინმე გადაიღონ? ან პოლიტიკოსთან რა დაშო პირიქით, თუ პოლიტიკური სპექტრი გავს კომპრომეტირებული, უფრო მარტივად შეიძლება გმართოს სხვა ქვეყნის სპეცსამსახურებმა. ჟურნალისტებზე შეიძლება იგივე რისკი არსებობდეს, მაგრამ უპირველეს კლიკსი პოლიტიკოსებზე. ამიტომ თუ ვინმე წინააღმდეგ შეიძლება პირველი ეს იბრძოლო ობიექტურად, შეიძლება იქ უნდა იბრძოდე, მაგრამ მე ამჯერ ამ სასამართლოს პირობებში რომ გამოვა.
გადამაყოლი არ შესაბჭოთა სასავა არ მინდა საბჭოთა რო არის მაგიტო არ გამოდის ჩერძოლე მერე მე შენი გამოსვლა იქ არ მინახე რომ შევცვალოთ სასამართლო პოზიციაზე რა ლაპარაკებით მე მაგის გამო ვარ პოლიტიკაში ბატონ დავით მიდი მერე ძმა ორი წელია იგზიხარდა რა ის რომელიმე დოქტრინა გამოიტანე რა დროს დოქტრინა ერთი რომ მართავენ ხოცებს რა დოქტრინას უნდა ველაპარაკო სამართლის რომელ დოქტრინაზე რა შეხედი ბაში პარლამენტი არა რა შუაშია პარლამენტში ხარამეზე ხოცებთან საპარაკო თუ არ შევდივარ ხალხს ველაპარაკები კაცი ბოდი ესე გავაკეთოთ რამდენ არა პარლამენტის წევრს იწევთ თქვენ რა პარლამენტის წევრს იშვიათად ის ხო დაიცა პარლამენტი ხო საშუალება იმისთვის რომ ადამიანებს საკუთარი აზრი აუხსნა და ეს რომ ქოცების გამოსწორებაზე ინერვიულო იქ და რაღაცაზე თქოს რომ გაჭირდა გეგონება ჩემი ბრალი იყოს მანამდე ციკი იყვნენ ქოცები იაგო კარხი ამიტომ გკპირდები რომ იმას რა ქვია მოვიწევ იმისი ნაცები და ვინმესა და ავახსნევინებს სუსი მოიწვე ნაცები ძალოვანი წარმომადგენლები რომელსაც ეს თემა ებარათ რომ ის შეიძლება ვანიჩკას ებარათ ვისაც ებარა მნიშვნელობა არ აქვს შემო უფრო დაბალი ადამიანიც რანგის ადამიანიც იყოს უშუალოდ ზედამხედველობა ვისაც ევალებოდა შეიძლება მინისტრი მნიშვნელობა არ აქვს მაგრამ ხო ნაცემა უნდა ახსნან სუსი რა იყო თავის დროზე რისთვის იყენებდნენ და რა საფრთხე მომდინარეობს მაგიერ აღზრდილი მონსტრისგან თუ ის მონსტრია ან დავალებოთ თავი მაშინ ესე გავაკეთოთ ეგება მოუძებნოთ იქედანაც და ლილოაშვილი და ადამიანტრი რომ აი ზანზვირიხეს იაგო მოდი ესე გავაკეთოთ ვანიჩკას მიმართავ და ლილოაშვილს მოდი დაჯექით ახა არ დახოცოთ ერთმანეთს და მოგვიხარით რა სიბიძურეს აკეთებით ერთის და მეორეს აკეთებ არ არის სწორი და კარგი რომ აი ჟურნალისტებს იმაში ბოდიში და იმაში ტუალეტში უღებ სურათებს და ვანაში და რაღაცები კრეტინიზმია ანტიკონსტიტუციური ეს სამართლის დანაშაულია ცი ჩვენ კანონიკო ავალდებულებს ინფორმირება საზოგადოების კანონში გვიწერია თორე ზარალის მეტი არაფერი არა ყველა ტელევიზიო ზარალია საინფორმაციო თამაში რო ახლა ეს პოსტფაქტუმის პოემის პროგრამების შედგენისას რო იწერ ყველაფერს ვერ ახარ კარგად კრეტინები ზიან ეთყობა იმ სულში არ ვიცი რა თუნდოდა და აი რა არის ისეთი რა მისერტ თლირო სისულელებს აკეთებინებენ ამ სუსის აგენტებს აი რა იაგო დავგმოთ რა. გამილაშქოთ, გავისეინოთ, რა ვიცი, რაღაცა მოიფიქროთ. მე ფიქრობ არ უნდა შევარჩინოთ. უნდა ეშინოდეთ მედი ისა. თუ მე მენდობი, წამოყვევი. მე ვთვლი რომ ღირს წასვლა და გასეირნება სუსის პარლამენტიდან დაგიჭერთ ხარს. კარგი. და დავგმოთ იქიდან. და დავგმოთ. იაგო, კარგი მოსაუბრე ხარ, მაგრამ მაინც მიუღებელია ეგეთი რაღაცები. არა, სორი. დაზგურა. არ შეგვიძლია ხარ. რა? აი ვანაში რო ეჭდა ეს ტიპი და იქედა რომ მე არ მინახავს ეს ჩანაწერები გადაფრო შენ იმიტომ რომ გუშინ სხვა რაღაცები მქონდა გადაცემები ჩემი პირადი გასა აი აგოთ და თელი დღე ყველა ატრიალებს ამ მასალას ხო და აი მაინც და მაინც სადაც ან ხიბლავს ამ ფარული მონასმენებს თვითონ აი ზოგადად რომ სადაც ხედავ რომ ფარული ჩანაწერია ვიღაცა ვიღაცას უსმენს აი არ მინდება იმ ვიდეოს ჩართვა მაინც და მაინც და ბიჭო და ჩართა იმ ვიდეოს მაგრამ ის ბრძანება გასა იმას მაინც პასუხი მოთხოვდი აგო არა ეგ გასაგებია კრიმინალია მეთქი გეუბნები კრიმინალს არ უნდა შევეგუოთ არ არის შესაძლებელი მართა ხაგერის იმისი რა ქვია პოლონეთის დაზვერვა მიადევნა თვალი 95-40 კანონიერ ქურდებს და გამოგათვალეს გამოთვალეს და მიაგნეს სადაც იჭდა და ხო დაიჭირეს ბევრი არა ამისთვის მესმის ისე ქურდებს ა გამრჩევებს ეგეთ კრეტირებს უნდა უთვალთვალებდეს სუსი მაგრამ მედიას უთვალთვალებს იდიოტობა არა მაშინ იცი სამშობიაროშიც უნდა დააყენო კამერა მაშინ აბორტებზეც უნდა დააყენოთ ესე გაგიჩდება ქვეყანა არ არის ო ბაზრებში უნდა დააყენოთ თათრის ქალები რომ წვანის ღიდიან გარეს ღილია თუ არა მაშინ ისიც უნდა იდიოტობამდე მიდია იაგო გაგონილა ტოტალური თვალთვალი არც ერთ ქვეყანას არ გაუხარია სადაც ტოტალური თვალთვალია გესტაპო მეტი ხო არაფერი არ იყო პოლიტიკური პოლიცია იყო პოლიტიკური დენის ინსტრუმენტი გახდა სუსი არა, ჩემი აზრით, თავარი რისკი სინამდვილეში სხვა გამდგომარეობს. თავარი რისკი მდგომარეობს იმაში, რომ ოდესღაც ხო ხელისუფლება შეიცვლება. ოდესღაც დადგება პოლიტიკური საჭიროება და ადამიანებს გაუჩნდება სურვილი, ვინ ვის უთვალთვალებდნენ, ვინ უთვალთვალებდა და ასე შემდეგ და მე ვფიქრობ, რომ ნარკოდილერებს უნდა უთვალთვალო. ეგ იქნება თავარი თავარი პრობლემა, რაც მოსაგვარებელი გვექნება, ამან ცალკე შუღლი არ გამოიწვია. იაგო, იურისტი ხარ, ბიჭო, რა სახელმწიფო საფრთხეს წარმოადგენს? იმაზე ვალდებულიც არიან, რომ ზდიონ და ჩანერგო ხალხი, მაგრამ ბიჭო, მე შეიმაში ტელევიზიაში, საინფორმაციოში რა უნდა კაგებეშნი? კაგებეშნიკები არიან მეტიგერ. როდის არიყვნენ ტელევიზიაში კაგებეშნიკები? აი იაგო, არ ვიცი ახლა მე. თუ სადმე იყვნენ, იქ არიყვნენ სულ. ტელევიზიაში რა უნდა ისე ძახეთ გეგონება არასდროს არ ყოფილიყო. აი მაგრამ ახლა არ ვიცი. მე
ეგეონები არა, სორი რა, არა, სორი რომ მედიას იმას საინფორმაციო ოთახებში უზიან და იღებენ. ხაჭობა ამეთქი, ანტიკონსტიტუციურია. დამღალე იაგო რა, აი რა. სასამართლოს უნდა მივაწვეთ, ისე არ ეშველება თქვენ პრობლემას და ჩემს პრობლემას. ორივეს ერთდეგივე რამე გვაწუხებს, რომ გზები გონიან სხვადასხვა. ასაგებია, მაგრამ აი საკონსტიტუციო სასამართლოს წერილი წაიღეს, რომ ეს ავოყო საკონსტიტუციო არ იხილავს. აი კი რა, რაღაცეა ლაპარაკი. არა, როცა ცეკას დივანი გმართავს, იქ სასამართლო ვერ გექნება. ალბათ. ამიტომ ჩვენ უნდა დავამთავროთ ცეკას დივნით მართვა ქვეყნის. კარგი, სანამ მაგას არ დავამთავრებთ, აი წარმოიდგინეთ ჩვენ რაღაცა ჭანჭიკს ვეძებთ ახლა, როცა თავარი პრობლემა სხვაგან არის. და ჩვენ ის თავარი პრობლემა ერთპარტიული მართველობის, ეს არსებობს იმისთვის, რომ ერთპარტიული მართველობა დაიცვას. ცერბერია რა რაღაცნაირად. ეგეთი ტიპის უშიშროების და ძალოვანი უწყებები არის ცერბერი, რომელიც პარტიულ იერარქიას იცავს. საჩარეს. და ჩვენ ახლა ვებძვით ცერბერს და ცერბერს დავანებოთ თავი ის ასეთია. და ჩვენ მოდი პატრონი შევცვალოთ, არ რაღაცა ვხნათ იქ, რომ ეს ხვანერად მოიქცეს ავტომატურად. ბიჭო, ამ პატრონზე რომ ვიძახით, რომ მეფე შიშველია, მერე გარდის პატრონი. ესეა, სულაც გაიქცა, წავით. ოღონდ როცა შიშველი არ არის, მაშინ არ უნდა ვიყვიროთ. თორე მასე ხალხს უყურებთ. ეხლა შიშველი არის, ბიჭო, აი ეს გათახსირება, იაგო, არ შეიძლება ტუალეტებში კამერების დაყენება და ვანებში დაყენება კამერების, ნუ კრეტინიზმია რა, აი რა, არეკვილები არიან, აი. არ არიან სორი, კონსტიტუციას აყვევენ, იაგო, მე არ ვიცი, ახლა შენ რაღაცა სულ შეიცვალე. არა და ძალიან კარგი იყავი იქ იპოდრომზე, რომ ლაღად მიდიოდი და არა. ახალ ციგივიაზე რა აზრი არ შემიცვლი არაფერი. მაგის იპოდრომის მე აზრი არაფერზე თითქმის არ შემიცვლი. არა, ესე იგი, სიღრმისეულ, ესე იგი, მაგ ძირში თუ და წლე სასამართლოს არა, აი რა, ცესკოს დაკომპლექტებაზე რომ დააგოიმეს ისერი არასამთავროები, ეხლა დღეს უარი უთხრას ყველამ სალამეს. მაჟი გაგვაბრიყდა, ეხლა არ გავბრიყდებით. ბიჭო, გააბრიყებაზე არის. აი, ხელისუფლების ყველა შტო აბრიყებს მოსახლეობას და ყველა საზღრობას აკეთებს თვალთვალსაც არ აწყიტავს. მე ვფიქრობ მიუღებელი. როდესაც ერთპარტიული და ერთპიროვნული მართლობა გაქვს, ყველა შტო, რა თქმა უნდა, მოსახლეობას იმას უშევა, რაც თქვენ თქვით. მაგრამ მეორე კითხვა ასე დავსვათ. ხელის ხალხი, რომელიც აი ზოგადად, რომელიც ერთპიროვნულად, რომელსაც შეუძლია ერთპიროვნულად მოიყვანოს ვიღაც ხელისუფლებაში, იმსახურებს თუ არა ამას? ასე რომ დავსვათ ეს შეკითხვა. იქნება რაღაცა პრობლემა ჩვენშიც არის. რა პრობლემაა, ბიჭო, ჩვენს ეს დავინახე, ისე გავბრაზდი, ისე გავბრაზდი, რომ რა ვიცი. დაიცი რა არის ეს გავბრაზება, უნდა დავაფიქსიროთ, უნდა გამოვხატოთ. მე მივმართე ამ პრაიმ იმას რა ვქია, პოსტფაქტუმსაც და სხვა მედიას საერთოდ გავაპროტესტოთ ფერი. მე ვფიქრობ კანონიერი იქნება ჩვენი გასეირნება სულიერ და დავწვათ იმ გოვიდან. კანონიერი იქნება და მორალურიც იქნება ჩემი აზრით. კი, იაგო, კი მეთქი მაგას გეუნები ის ვიღაცა გერმანელი სერბებთან ერთად რო დაიხრიტა ის ნეობრივი მაგალითი მის. მაგრამ მან ნაწილში არ გეთახმებით რომ იქ შეიძლება ვიღაც ადამიანი აღმოჩნდეს რომელიც გადმოვა აქეთ და ეს თამაში. სიტყვაზე დაგიჭერო. ვანო ხო აკონტროლებდა კუც. 68% მე იცი რომ იმას მისა ხმა ქართულოცნებას იქა. ჩემი გადამღები ჯგუფი იყო იქა და დააშოპილები იყვნენ იქ. ის იყო საარჩევნო უბანი იყო. და 68%-მა არ მისა ნაცმოძრაობას ხმა. ის არის. ეს სამოქალაქო შეგნება აქვს სულში ხალხს და ქოცემაშერება წააგონ, ესე გამოდის. უცხელად გეუნები რა, ანალიტიკოსები არიან, კაი ტიპები არიან იქა და გავაფხნეოთ, მივიდეთ და უთხრათ, რომ რასაც გავალებენ ჩვენ გვაქვს. მე ვფიქრობ, არ ვიცი გასო იაკო, თუ არ მოხვალა პარლამენტთან გვიყორე ძმაო. მახარებს რომ ჩემი სტომარი ხარ, მე მაინც ვიფიქრე, რადგან მედიაში აი ესე თქვა, შენი ნიშა გაქვს, პოლიტიკოსი ხარ და ესე თქვა, პოლიტიკურ, ნუ ყოველ შემთხვევაში წარსულ პერიოდებს ძალიან ხატოვნად და კარგად გადმოსცემთ, უნდა კონტეს სოლიდარობის განცდა. დარწმუნებული ვარ, რომ დაგვინახავ იქა თუ გიწავედით, ჩაჟდები შენს ემადინში და გამოხვალ სუსის შენობასთან. მადლობა, მადლობა, კარგი მოსაუბრე ხარ, გემშვიდობებით. ხალხო, მე მგონი ის არის, რა ქვია, აცნახვარი პოლიტიკაში გამზარდიასთან. ალბათ ამ თემებზე იქნება ესე თქვა საუბარი და ყველაზე მთავარი არ დაგავისტეთ. ანტიკონსტიტუციური არის, კრიმინალურია, რადგან კრიმინალურია ძალადობრივია, რადგან ძალადობრივია მიუღებელი უნდა იყოს და რადგან მიუღებელია უნდა აი ზოგა შეუკურთხოთ. მე ამ იდეით გამოვედი აგერ და შევთავაზე ქალბატონ ეკასარიას, ყველამ გავიაროთ. 10-10 კაციან 20-20 წავიდე სხვადასხვა მედიებიდან ამ იდიოტური შენობის კავკასიის ბირჟის ადგილას, ძალიან კარგი იქნებოდა. ამ იდეაზე აგერ იაგო თქვა, იქედან გიყურეთო პარლამენტიდან თუ მომეწონა მოვალო. ხო ესე თქვა. კი, თუ რამე ესეთ კონკრეტული გეგმა იქნება, რომელიც მე ჩავთვლი რომ გადაწყვეტისკენ არის მიმართული, სიამოვნებით შემოგიერთდებით.